დავიწყოთ იუჯის შემადგენლობით 59 ნომრით კარს გიორგი ბიძინაშვილი, ობოლაძე, გიორგი კეკელია, რონინიო, კარგი შანსი ობოლაძე და ერთი კეკელია, რონინიო, კარგი შანსი ობოლაძე და ერთი კეკელია, რონინიო, კარგი შანსი ობოლაძე და ერთი კარგიც უმოძრაობა, ეს პასი ზუსტია, თოფურია, მშვენიერი კომბინაცია დარტყმა და ნუ კარგიც უმოძრაობა, ეს პასი ზუსტია, თოფურია, მშვენიერი კომბინაცია დარტყმა და ნუ კარგიც უმოძრაობა, ეს პასი ზუსტია, თოფურია, მშვენიერი კომბინაცია დარტყმა და ნუ შეიძლება იმდენად დიდი ინტენსივობით აღარ შეუტიოს თემუჯინ ჯორჯიასმა, მაგრამ არა, აუცილებლად შეიძლება იმდენად დიდი ინტენსივობით აღარ შეუტიოს თემუჯინ ჯორჯიასმა, მაგრამ არა, აუცილებლად შეიძლება იმდენად დიდი ინტენსივობით აღარ შეუტიოს თემუჯინ ჯორჯიასმა, მაგრამ არა, აუცილებლად დავითულიანი, აქ ჭუბურიძემ შეძლო ბურთის მოპოვება, კეკელია ჭუბურიძე დარტყმა და კვარაცხელიამ გადაარჩინა. რონინიო, რა დარტყმა იყო და 1-2 ლაშა გიორგი ობოლაძემ და ნიკა ბიძინაშვილმა მოახერხეს გოლების გატანა ნიუ იუჯინ ჯორჯიანსის მხრიდან და მეორე 1-2 ლაშა გიორგი ობოლაძემ და ნიკა ბიძინაშვილმა მოახერხეს გოლების გატანა ნიუ იუჯინ ჯორჯიანსის მხრიდან და მეორე 1-2 ლაშა გიორგი ობოლაძემ და ნიკა ბიძინაშვილმა მოახერხეს გოლების გატანა ნიუ იუჯინ ჯორჯიანსის მხრიდან და მეორე კეკელია თამაშობს კარგად, ობოლაძე დარტყმა და ილურიძე არმიას შორის. კურტანიძე ამ შემთხვევაში უკვე იუჯის არ ობოლაძე კითხული. თოფურია, კეკელია ერთი შეხებით, რა კარგი კომბინაცია და თოფურია, კეკელია ერთი შეხებით, რა კარგი კომბინაცია და თოფურია, კეკელია ერთი შეხებით, რა კარგი კომბინაცია და მაგრამ ეს ნამდვილად ასე იყო. თოფურიას დარტყმა, ძელს ხვდება ბურთი კიდევ ერთხელ. არ ვიცი რამდენჯერ მოხვდა დღეს ბურთი კარგსობას, მაგრამ ეს ნამდვილად ასე იყო. თოფურიას დარტყმა, ძელს ხვდება ბურთი კიდევ ერთხელ. არ ვიცი რამდენჯერ მოხვდა დღეს ბურთი კარგსობას, მაგრამ ეს ნამდვილად ასე იყო. თოფურიას დარტყმა, ძელს ხვდება ბურთი კიდევ ერთხელ. არ ვიცი რამდენჯერ მოხვდა დღეს ბურთი।